აფხაზეთის რეგიონი და შემორჩენილი ხელნაწერი მემკვიდრეობა ისეთივე ორგანული ნაწილი არის ქართული სამწიგნობრო კულტურისა, როგორც საქართველოს სხვა რეგიონებიდან შემორჩენილი ხელნაწერი მემკვიდრეობა. აღსანიშნავია, რომ აფხაზეთში არსებობდა საკათალიკოსო ცენტრი, ასევე საეპისკოპოსო კათედრები და ყოველივე ამან ხელი შეუწყო, რომ აქ სამწიგნობრო საქმიანობა მაღალ დონეზე ყოფილიყო განვითარებული. აფხაზეთის საკათალიკოსო ცენტრი მდებარეობდა ბიჭვინთაში. მე-16 საუკუნის შუა ხანებამდე აქ უშუალოდ იჯდა აფხაზეთის კათალიკოსი. შემდგომ უკვე მე-16 საუკუნის შუა ხანებში იგი გადავიდა გელათის წმინდა გიორგის მონასტერში, მაგრამ კათედრა ბოლომდე დარჩა ბიჭვინთის ეკლესიაში. ასევე, რაც შეეხება საეპისკოპოსო კათედრებს, აქ იყო მოქვის, დრანდას, ბედიის საეპისკოპოსო კათედრები და სწორედ აი აქ მიმდინარეობდა გაცხოველებული მუშაობა ხელნაწერების შექმნასთან დაკავშირებით. აფხაზეთის ხელნაწერი მემკვიდრეობა პირობითად შეიძლება სამ კატეგორიად გავყოთ. პირველი, ეს არის ხელნაწერები, რომლებიც უშუალოდ აფხაზეთში გადაიწერა, ამ რეგიონში შეიქმნა. მეორე არის ხელნაწერები, რომლებიც მართალია საქართველოს სხვა კუთხეებში გადაიწერა და შეიძლება უცხოეთში არსებულ სამწიგნობრო ცენტრებში, მაგრამ მოხდა შემდგომ დროთა განმავლობაში თავად აფხაზეთის ტერიტორიაზე. და მესამე კატეგორია არის შინაარსის მიხედვით აფხაზეთთან დაკავშირებული ხელნაწერები. ჩვენ ვისაუბრებთ იმ ხელნაწერებზე და იმ კოლექციაზე, რომელიც უშუალოდ დაცული არის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. პირველი ხელნაწერი, რომელიც თქვენ მინდა წარმოგიდგინოთ, გახლავთ ბიჭვინთის სახარება. ხელნაწერი თავად მე-12 საუკუნის არის და მას აქვს მოგვიანო პერიოდის ყდა. იგი ვერცხლის ყდაში ჩამოსვამს აფხაზეთის მთავარ სოლომონ შარვაშიძეს და ამასთან დაკავშირებით სოლომონი ყდაზე წარწერასაც კი აკეთებს. სწორედ აი ამ წარწერიდან გამომდინარე ჩვენ ვიგებთ, რომ სოლომონს გაუმარჯვა იმერეთის მეფეზე, გურიელსა და დადიანზე და შემდგომ აი ამ გამარჯვების აღსანიშნავად ეს ვერცხლის ყდა შეუწირავს ბიჭვინთის სახარებისთვის. სოლომონი ბიჭვინთის ღვთისმშობელს ამ წარწერაში ავედრებს ასევე თავის შვილს არზაყას. ვინ იყო ეს სოლომონი? ასეთა სხვადასხვაობა არის ქართულ ისტორიოგრაფიაში. ისტორიკოსების ნაწილი თვლის, რომ იგი არის მე-17 საუკუნის მოღვაწე, რადგანაც სოლომონ შარვაშიძე ორი ყავდა აფხაზეთს. ერთი იყო მე-15 საუკუნის, მეორე იყო მე-17 საუკუნის. და აი ამ ბრძოლასაც 1658 წლის ბანძის ბრძოლას უკავშირებენ, ხოლო პირადად მე ვთვლი, რომ ეს უნდა ყოფილიყო მე-15 საუკუნის მიწურულში მოღვაწე სოლომონ შარვაშიძე და შესაბამისად ბიჭვინთის სახარების ყდაც აი ამ პერიოდს უნდა ეკუთვნოდეს. აღსანიშნავია, რომ ბიჭვინთის სახარებას აქვს მოგვიანო პერიოდის მინაწერები. სხვადასხვა მინაწერი აქვს და მათ შორის ერთ-ერთი არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, ეს გახლავთ აფხაზეთის მთავრის საუსტან, იგივე ბაგრატ შარვაშიძის მინაწერი. თავისი შინაარსით ეს მინაწერი იურიდიული ხასიათის არის, ამიტომ ისტორიულ დოკუმენტს წარმოადგენს და ის საუსტანი აღნიშნავს, რომ ბიჭვინთის ღვთისმშობლისთვის მას შეუწირავს ხუცესი გაიჩქინდი ჩანგელია და ერთიც გოგო. ეს წარწერა რატომ არის ახლა ჩვენთვის მნიშვნელოვანი? პირველ ყოვლისა ვიგებთ, რომ ამ დროს ბიჭვინთას ფლობენ შარვაშიძეები და შემდგომ იგი ბიჭვინთას წირავს, აქ ყურადღებას იქცევს ანთროპონიმები, მღვდელს, რომელიც არის ხუცესი მღვდელი გაიჩქინდი ჩანგელია. ანუ ონომასტიკონი, ანთროპონიმი არის მეგრული და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ბიჭვინთის მოსახლეობა იყო მეგრული ქართული მოსახლეობა. Ну სამწუხარო ჩვენ ამის მткиცება გვიწევს იქიდან გამომდინარე, რომ მეცნიერთა გარკვეული ნაწილი მხედველობაში მყავს აფხაზი მეცნიერები ამткиცებენ, რომ იქ ქართული მოსახლეობა ამ რეგიონში არ ყოფილა და მხოლოდ გვიან მოხდა მათი იქ ჩასახლება. აი ეს ანთროპონიმი ჩვენ გვიმოძღვებს იმას, რომ ეს მოსახლეობა იყო ქართული მეგრული მოსახლეობა. საინტერესო არის, რომ ეს აუსტან შარვაშიძე იქვე ამ მინაწერში თავის შვილს, სორეხ შარვაშიძეს ავედრებს ბიჭვინთის ღვთისმშობელს. მეორე ხელნაწერი, რომელზეც მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო, გახლავთ მოქვის სახარება. მოქვის ოთხთავი თარიღიანი არის, ჩვენ ვიცით, რომ იგი 1300 წელს გადაიწერა. მისი დამკვეთი გახლავთ მოქველი მთავარეპისკოპოსი დანიელი. მოქვის სახარება გამოირჩევა მინიატურების სიმრავლით და
და საერთოდ ძალიან კარგად არის მხატვრულად გაფორმებული, მას აქვს ძალიან ლამაზი საზედაო ასოები, თავსამკაულები, სულ 157 მინიატურა აქვს და აი ერთ-ერთ მინიატურაზე სწორედ დანიელი არის გამოსახული. დანიელი ღვთისმშობლის წინაშე არის დაჩოქილი და მას ახლავს ზეთ შესაბამისი წარწერა. მოქვის ოთხთავი, რომ ამ ტაძარში იყო დაცული საუკუნეების მანძილზე, მიგვიანიშნებს ის მინაწერები, რომელიც ხელნაწერ შემოუნახავს. მოქვის ოთხთავს აქვს მოგვიანო პერიოდის მინაწერები, მასში იხსენიებიან მოქველი ეპისკოპოსები აბრაამი და ფილიპე ჩხეტიძე. აბრაამი გახდათ მე-14 საუკუნის მოღვაწე, ხოლო ფილიპე ჩხეტიძე გახდათ მე-16 საუკუნის მოღვაწე. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ მას შემდეგ, რაც მოქვის საეპისკოპოსო გაუქმდა და ეს მოხდა მე-17 საუკუნის 80-იან წლებში, დაახლოებით ამ პერიოდში, მოქვის სახარება უკვე მარტვილში გადმოასვენეს და მარტვილის ტაძარში იყო დაცული, იმიტომ რომ იქ უკვე ადგილობრივი საეპისკოპოსო აღარ ფუნქციონირებდა. აღსანიშნავი არის, რომ მოქვის სახარება გამორჩეული არის მინიატურების შესრულების უნიკალურობით. და რაშია საქმე? მოხატულობა შესრულებული არის ფურცლოვან ოქროზე და ეს ფურცლოვანი ოქრო ყოველგვარი მოსამზადებელი ფენის გარეშე არის პირდაპირ ეტრატზე დაკრული. სამწუხაროდ აი ეს ფურცლოვანი ოქრო დროთა განმავლობაში დაზიანდა, ეს ეტრატიდან ცვივა და შესაბამისად მას მოყვება ამ ფურცლოვან ოქროზე არსებული მინიატურული მხატვრობაც. აფხაზეთის ხელნაწერებიდან ჩვენს ყურადღებას იქცევს მეტაფრასი, რომელიც ეკუთვნის მე-16 საუკუნეს. მართალია, იგი თვითონ დათარიღებული არ არის, მაგრამ მისი მომგებელი გახლავთ ექვთიმე საყვარელიძე. ექვთიმე საყვარელიძე მე-16 საუკუნის საკმაოდ ცნობილი საეკლესიო მოღვაწე არის. იგი იყო ჯერ მოქვის მთავარეპისკოპოსი, ხოლო შემდგომ 1578 წელს მან დაიკავა საკათალიკოსო ტახტის და იგი გახდა აფხაზეთის კათოლიკოს პატრიარქი. იგი მოქვის ეპისკოპოსი უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, 1578 წლამდე, ვიდრე კათოლიკოსი გახდებოდა და შესაბამისად ჩვენც ეს ხელნაწერი უნდა დავკავშიროთ მე-16 საუკუნის 50-იან, 60-იან წლებს, როდესაც ექვთიმე საყვარელიძე მოქვის კათედრაზე მოღვაწეობდა. ამ ხელნაწერის გადამწერი გახლავთ ნავკრატიუს ცინცაძე და როგორც ჩანს, ამ ცინცაძეთა გვარი იყო კალიგრაფები, ისინი მოქვში მოღვაწეობდნენ, მოქვის მონასტერთან ნენ დაკავშირებულნი და ჩვენ გვაქვს ნავკრატიუსის გადაწერილი კიდევ ორი ხელნაწერი, ერთი გახლავთ რიგის სახარება და მეორე არის ოთხთავი, ორივე მათგანი დაცული არის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. აი ცინცაძეთა საგვარეულოდან გამოსული კიდევ ერთი ხელნაწერი ვიცით, რომელიც აფხაზეთს უკავშირდება, ეს გახლავთ გულანი, იგი ისაკ ცინცაძის გადაწერილი არის და დაცული არის ქუთაისის მუზეუმში. მოქვის ეკლესიასთან არის დაკავშირებული მარხვა ის ხელნაწერი. თავად ხელნაწერი მე-19 საუკუნეს ეკუთვნის, ჩვენ არ ვიცით იგი სად გადაიწერა, რადგანაც მას არ აქვს ანდერძი, მაგრამ მინაწერები იხსენიებიან მოქველ ლაზარეს, რომელიც უნდა ყოფილიყო მე-16-მე-17 საუკუნეების მოღვაწე, რადგანაც პალეოგრაფიული ნიშნით ასეთ არიღდება მოქველი ლაზარეს მინაწერი. საკმაოდ საინტერესო არის ორი სახელგანთქმული ხელნაწერი, ერთი გახლავთ ვარძიის ოთხთავი, იგი მე-12 საუკუნის არის, მე-12-მე-13 საუკუნებით არის დათარიღებული და მეორე ურბნისის ოთხთავი, იგი მე-11 საუკუნეს ეკუთვნის. აი ორივე სახარების მინაწერებზე აღნიშნული არის, რომ საведრებელი წარწერა არის გაკეთებული და იხსენიებს ბედიელ ეპისკოპოს ანტონ ჟვანიცეს. ამასთანავე იხსენიებს მამია დადიანს და მის მეუღლეს ელენე ყოფილ ეკატერინეს. აღსანიშნავი არის, რომ მამია, როგორც გარდაცვლილი, ისე იხსენიება, მისი სულის მოსახსენებელი მინაწერი არის გაკეთებული და იგი 1523 წელს გარდაიცვალა. ანტონ ჟვანისძეც არის აი ამ ეპოქის მოღვაწე, იგი 50-იან წლებში მართავდა ბედიის საეპისკოპოსოს და ჩვენ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ვარძიის ოთხთავის და ურბნისის ოთხთავის გარკვეული პერიოდი
წლების მანძილზე, როგორც ჩანს, დაცული იყო ბედიის მონასტერში. ხელნაწერებიდან გამორჩეული ადგილი უკავია ეგრეთ წოდებულ მოქვის გულანს. ეს ხელნაწერი ნაწილ-ნაწილ ფრაგმენტულად არის შემოსული და მას მოქვის გულანი ეწოდება. მისი მინაწერებიდან ჩვენ ვიგებთ, რომ ხელნაწერი გადაუწერიათ უდიშის მთავრის გიორგი დადიანის დაკვეთით და გიორგი დადიანი გახდათ უდიშის მთავარი 1572-1582 წლებში და ასევე მოსახსენებლები მის მეუღლეს თამარს იხსენიებენ და მის ვაჟს ლევანს. მნიშვნელოვანი არის, რომ თამარი გახდათ აფხაზეთის მთავრის შარვაშიძის ასული და ლევანი დინასტიურად დაკავშირებული იყო აფხაზეთის მთავართან. გულანებიდან აღსანიშნავი არის ბედიის გულანი, რომელიც ბედიელი ეპისკოპოსის გერმანე ჩხეტიძის დაკვეთით გადაიწერა. გერმანე გახდათ მე-16-მე-17 საუკუნეების მიჯნაზე მოღვაწე საეკლესიო პირი და გულანის ანდერძ მინაწერები ჩვენ ძალიან საინტერესო სურათს გვიხატავს. ვიცით, რომ გულანზე რამოდენიმე ადამიანს უმუშავია, კალიგრაფები ყოფილან ამბროსი კარგარეთელი, სვიმონ ევფრატელი და გაბრიელ ლომსანიძე, და აი გაბრიელ ლომსანიძის ანდერძი არის მნიშვნელოვანი. იგი ამბობს რომ ბედიელ ეპისკოპოს გერმანეს მოწოდებით იგი წამოსულა შავშეთიდან, დაბა დიობნიდან, ჩასულა ბედიაში და გადაუწერია ეს ხელნაწერი. რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი ეს მინაწერი? მოგეხსენებათ, ამ პერიოდში საქართველო უკვე დაშლილი არის სამეფო სამთავროებად. შავშეთი, რომელიც შედიოდა სამცხე-საათაბაგოს შემადგენლობაში, მუცემული პერიოდისთვის უკვე ოსმალეთს აქვს დაკავებული და იმდენად ცხოველი კავშირი არსებობს დაშლილი საქართველოს კუთხეებს შორის, სამეფო სამთავროებს შორის, რომ ბედიელ ეპისკოპოს შავშეთიდან ჩამოყავს კალიგრაფიაში დახელოვნებული პირები, მხოლოდ გაბრიელი არა, ამბროსი და სვიმონიც უნდა ყოფილიყვნენ სამხრეთ საქართველოდან წარმოშობით. ისინი ჩადიან ბედიაში და იქ წერენ გულას. ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს, რომ მიუხედავად იმისა, პოლიტიკურად იყო ქვეყანა დაშლილი, ისინი ერთი კულტურული სივრცის, ქართული კულტურული სივრცის წარმომადგენლები იყვნენ. გულანის მცირე ვერსიას წარმოადგენს ჟამ გულანი. ჟამ გულანებიდან ჩვენთვის ძალიან საინტერესო არის მე-17-მე-18 საუკუნეების ჟამ გულანი. ჩვენ მართალია არ ვიცით სად გადაიწერა, მაგრამ აი ამ ჟამ გულანს აქვს კინკლოსური მინაწერები, ანუ ისტორიული ქრონიკული მინაწერები და უმთავრესად ეს მინაწერები თავისი შინაარსით ეხება აფხაზეთს, თანაც პირველ პირში არის მოთხრობილი და აქედან გამომდინარე ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია, რომ ეს ხელნაწერი დავკავშიროთ აფხაზეთის რეგიონს. მე-19 საუკუნის ხელნაწერებიდან ძალიან საინტერესო არის და მნიშვნელოვანი ნიკო დადიანის ქართველთ ცხოვრება. ნიკო დადიანის ქართველთ ცხოვრება ეკუთვნოდა აფხაზეთის არქიმანდრიტს ანტონ დადიანს და მასი არსებული მინაწერებიდან ჩვენ ვიგებთ, რომ ანტონ დადიანი არქიმანდრიტი იყო აფხაზეთში. იგი აღნიშნავს, რომ 1826 წლისთვის გასული იყო 155 წელი, რაც მღვდელმთავარი არ ყოლია აფხაზეთსო და იგი დაადგინეს აი ახლა მღვდელმთავრად. ჩვენთვის ცნობილია, რომ 1831 წლისთვის ერთადერთი ეკლესია მოქმედებდა აფხაზეთში, ეს იყო ლიხნის ტაძარი და რუსეთის იმპერიამ სამეგრელოს ეპარქიის სამღვდელოება გამოიყენა სწორედ აფხაზეთში სამისიონერო საქმიანობის საწარმოებლად. მათ შორის იყო სწორედ ანტონ დადიანი, რომელიც არქიმანდრიტის ხარისხში აამაღლეს და აფხაზეთში სამისიონერო საქმიანობისთვის დაადგინეს მღვდელმთავრად. ამ ანტონ დადიანს უკავშირდება ხელნაწერი, ეს არის გიორგი მთაწმინდელის ცხოვრება, რომელიც მისი დაკვეთით გადაუწერიათ 1828 წელს. საინტერესოა ზუსტად აი ამ წელს გადაწერილი, ილოში გადაწერილი ლექსი, ასე ქვია მას ლექსი რომანი კეპრნი. იგი ფრანგულად უთარგმნიათ ქართულ ენაზე, ფრანგულიდან გადმოუქართულებიათ და მასში შესული არის ეს რომანტიზმის პერიოდის ლექსები, მათ შორის ბაირონის ლექსები არის ქართულად ნათარგმნი და ეს ყველაფერი იწერება ილოში 1828 წელს. ძალიან მნიშვნელოვანი ხელნაწერი გახლავთ კრებული, რომელიც გადაწერილი არის
აფხაზეთის უკანასკნელი მთავრის მიხეილ შარვაშიძის მემკვიდრის გიორგის დაკვეთით. იგი გადაუწერია კალიგრაფს ბერსერაპიონს და აი ამ კრებულში შესული არის სახარების განმარტება და ანდრია სალოსის ცხოვრება. აღსანიშნავი არის, რომ კრებული შედგენილი არის 1856 წელს და მნიშვნელოვანია ისიც, რომ აფხაზეთის მთავრის მემკვიდრე ამ კრებულს უკვეთავს და წერს, რა თქმა უნდა, ქართულ ენაზე. მე-19 საუკუნის ხელნაწერებიდან ყურადღებას იქცევს ეთნოლოგიური შინაარსის აღწერები, აი ამ დროს მოგზაურობენ აფხაზეთში ქართველი მოღვაწეები, ისევე როგორც საქართველოს სხვა კუთხეებში და აღწერენ იქაურობას. და აი ამ თვალსაზრისით ასევე საინტერესო არის პეტრე გიორგიძის, იგივე პეტრე ჭარაიას, გიორგიძე მისი ფსევდონიმი იყო, ეთნოლოგიური ნაშრომი აფხაზეთი და აფხაზები. ასევე მნიშვნელოვანი არის რეისნერის არქიტექტურ მხატვრის აფხაზეთის და სვანეთის ეკლესია მონასტრები, რომლის შესახებაც იგი გვაძლევს ინფორმაციას და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ამბროსი ხელაიას ბედიის ტაძარი. ბედიის ტაძარის შესახებ არის მისი ნაშრომი, ამბროსი ხელაიას ნაშრომი და ეს წარმოადგენს მის ავტოგრაფიულ ნუსხას, მისი ხელითვე არის შესრულებული. ამასთანავე საინტერესოა, რომ მე-19 საუკუნეში, როდესაც ხდებოდა საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ფოლკლორული მასალის ჩაწერა, იწერებოდა ანდაზები, გამოცანები, სიმღერები, აი ამ კრებულებში თავმოყრილი არის აფხაზური ანდაზები და აფხაზური ანდაზები რამოდენიმე კრებულში არის განთავსებული, რომელიც ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში არის დაცული და ამ ანდაზებს თან ახლავს ქართული თარგმანები.